მოგესალმებით. ჩვენ განვაგრძობთ საუბარს იერემიას წიგნზე და დღევანდელი განხილვის თემა კვლავ ისტორიული ნაწილით გაგრძელდება. ორიოდე სიტყვით მიუბრუნდებით იმ უწყებებს, რის თაობაზეც წინაშეხვედრისას ვიმსჯელეთ და შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები იმისთვის, რომ შემდგომ ლოგიკურად გავაგრძელოთ დაწყებული ისტორია. ჩვენ მიახსენებული გოდოლია მართველი იუდეისა და აქცეული იუდეისა გადაწყვეტს, რომ ერთ-ერთ დღეს სერობა გამართოს, ესე იგი მოაწყოს ტრაპეზი მიცბაში, ჩვენ მიახსენებულ ქალაქ მიცბაში, სადაც დაპატიჟებს იუდეის მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს და ამავდროულად დაპატიჟებს მაღალჩინოსნებს, ესე იგი ბაბილონური ჯარების მართველებს. აქ მიცბაში მოემართება ვინმე ისმაელი, ეს პიროვნება გახლავთ მეფე სედეკიას და სამეფო ოჯახის ნათესავი, სწორედ ის მოდის იმისთვის, რომ იხილოს სედეკიას, შეხვდეს სედეკიას და ამ ჩვენ მიახსენებულ ტრაპეზობაში მონაწილეობა მიიღოს. მას შემდგომ, რაც სუფრის წევრები, როგორც ამას იოსებ ფლავიუსი გვაუწყებს, ცირეოდენიც შეზარხოშდნენ, ისმაელმა მყისვე ანიშნა საკუთარ თამხლებ პირებს, 10 ადამიანმა მახვილი ხადა და უკლებლივ ყველა წევრი სუფრისა, მათ შორის ხსენებული გოდოლია მოკვდინებული იქნა. ისმაელი, როგორც აღნიშნეთ, თავის თამხლებ პირებთან ერთად ცდილობს, რომ დატოვოს მიცბა, ცდილობს დატოვოს ზოგადად იუდეა, თუმცა გზაში მიმავალ ისმაელს დაეწევიან იუდეველები, ესე იგი ის ებრაელები, რომლებიც სამშობლოში არიან დარჩენილები, იქ მოხდება შებრძოლება. აი ამ შებრძოლებისას ისმაელი 10 თანხლები პირიდან 2-ს დაკარგავს, 2 ადამიანი მოკლული იქნება, თუმცა თვითონ და დარჩენილი 8 ადამიანი გადალახავენ მდინარე იორდანეს და მათ შესახებ ჩვენ არაფერი ვიცით, კვალი, ესე იგი წარიხოცება ყოვლითურთ. მოსახლეობა, დარჩენილი მოსახლეობა ძალიან შეშინდა და მათი შიშიც ძალიან გასაგებია და ბუნებრივია. მათ ეშინოდათ, ეშინოდათ იმ მოვლენისა, რაც ახსრულდა მიცბაში. განსაკუთრებით ეშინოდათ იმისა, რომ მოკლულნი არიან ბაბილონური ჯარის მართველები. შესაბამისად, როდესაც ნაბუქოდონოსორი ამის შესახებ გაიგებს, ის უმკაცრესად დასჯის დარჩენილ მოსახლეობას. სწორედ ამ მიზანდასახულობით, რომ გაერყვნენ, თუ როგორ მოიქცნენ, თუ რა გააკეთონ, ისინი ყველანი ერთად შეკრებილები მიდიან წინასწარმეტყველ იერემიასთან. წინასწარმეტყველი მათ ასეთ პასუხს აძლევს: უფალმა მითხრა, თუ კი თქვენ დარჩებით სამშობლოში და არსად გაიქცევით, არც ერთი ადამიანის თავიდან ერთი ღერისთმაც კი არ იქნება ჩამოვარდნილი. თუ ჩვენ, ესე იგი, არ გადავწყვეტ გაქცევას ეგვიპტეში, ყოველივე ჩვენთვის ტრაგიკულად არ დასრულდება, რადგან უფალი სწორედ ასე აცხადებს სამოქმედო გეგმას, იმას, რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ. საბოლოო ჯამში ხდება ისე, რომ მოსახლეობა ღებულობს გადაწყვეტილებას იუდეის დატოვებისა და ეგვიპტეში გაქცევისა და ისინი ახორციელებენ კიდევაც ამას. თან უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ იძულების წესით იერემიას არანაირი სურვილი ეგვიპტეში წასვლის არ ჰქონდა, თუმცა მასას და ბარუქსას, ესე იგი წინასწარმეტყველსაც და მის მოწაფეს ბარუქს ხელს მოკიდებენ და მათი სურვილი საპირისპიროდ ეგვიპტეში წაიყვანენ. ადგილი, სადაც ისინი დასახლდებიან, გახლავთ ტაფნისი, იერემი ამის თაობაზეც გვაუწყებს, ეს გახლავთ სანაპირო ქალაქი ეგვიპტისა, ესე იგი, როდესაც ადამიანს სურდა ეგვიპტეში შესულიყო, ერთ-ერთი განაპირა ქალაქი, ესე იგი სასაზღვრო ზოლში მდებარე ქალაქი ტაფნისი იყო და მისი გავლით უნდა შეეღწია აი ამ სახელმწიფოში ჩვენ მიახსენებულ ეგვიპტეში. და სწორედ აქ სახლდებიან ისინი, ეგვიპტელი ფარაონის განჩინების შედეგად დასახლება, აი ამ დროს გადასახლებს თავიანთინები წასული ებრაელებისა ხდება ქალაქ ტაფნისში. სხვადასხვა უნდა აღინიშნოს, რომ როგორც ამას განმარტებლები მიუთითებენ, ასეთი იყო ფარაონის პოლიტიკა. ის სხვა სახელმწიფოებიდან ჩამოსულ ადამიანებს ასახლებდა განაპირა რეგიონში, ეგვიპტის სასაზღვრო ქალაქებში. მისი გათვლა მოცემულ ვითარებაში მიმართულია იქითკენ, რომ თუ კი მტრისაგან იქნება თავდასხმა, მოცემულ ვითარებაში მტერში იგულისხმება ბაბილონის იმპერია. პირველი ბუნებრივია, რომ დარტყმა საკუთარ თავზე ეს განაპირა ზოლი, ესე იგი სასაზღვრო ქალაქები აიღებენ, აქ უცხოტომელი მოსახლეობა ცხოვრობს, არაეგვიპტური მოსახლეობა. ბუნებრივია, რომ დიდი ზარალი იქნება, დიდი რაოდენობით ადამიანი იქნება მოკლინებული შეტაკებაში, თუმცა ეს ხალხი ეთნიკურად არ იქნება ეგვიპტელი, ეს ხალხი, ეს ადამიანები არ იქნებიან ეთნიკურად ეგვიპტელები. და სწორედ ამიზან დასახულობით, რომ გაუფრთხილდეს ფარაონის საკუთარ ხალხს, ეგვიპტურ მოსახლეობას, მან ყველაზე უფრო სახიფათო ზონაში, სასაზღვრო ზონაში, აი ამ სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ადამიანები ჩაასახლა. ერთ-ერთი ქალაქი სწორედ იუდეველთა სამკვიდრებელია, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ მისი სახელი გახლავთ ტაფნისი. ტაფნისში ჩასული წინასწარმეტყველი იერემია, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზგასმით შევნიშნათ, რომ იძულები წაიყვანეს საკუთარი სამშობლოდან, ცდილობს, რომ აქაც შეაგონოს, გააგრძელოს ის
ეს ხადაგება, რასაც არაერთ ის წარმოთქვამდა იუდეის სამეფო საზღვრებში და მოცემულ ვითარებაში იგი ტაფნიში მყოფ მოსახლეობას შემდეგ საუწყებს და საკმაოდ დეტალურად არის ეს მოთხრობილი მის წიგნში, რომ მიზეზი ამ უბედურებისა, რაც მათ თავს დაატყდა, ესე იგი ერთი ნაწილი მოსახლეობა, მოსახლეობის ნაწილი, ებრაელთა მოსახლეობის ნაწილი ბაბილონშია გადასახლებული, მეორე ნაწილი აგერ გაქცეულია სამშობლოდ და ეგვიპტეში იმყოფება, სწორედ ამ განსაცდელს უთითებს წინასწარმეტყველი და ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ ეს ადამიანები დღენიადაგ წარმართულ კერპებს ემსახურებოდნენ, დაივიწყეს საკუთარი ღმერთი, დაივიწყეს ის მცნებები და რჯული, რაც წინასფაზე იქნა გაცხადებული მოსე წინასწარმეტყველი საშუალებით იუდეველი ერისთვის და იწვნიეს შედეგად ის, რაც არსებული რეალობაა. თუმცა გასაოცარია პასუხი, რასაც მას სემენ ებრაელები, ტაფნიში მცხოვრები, ესე იგი ეგვიპტეში გადასახლებული ებრაელები, ისინი წინასწარმეტყველს მიმართავენ და ეუბნებიან, რომ არა თუ ის არის მიზეზი, რაც იერემიამ ახსენა, არამედ პირიქით მათ ვერ იმსახურეს ისე აი წარმართული კერპების წინაშე, როგორც ეს ევალებოდათ, როგორც ეს მოეთხოვებოდათ და შესაბამისად სასჯელი სწორედ ამან განაპირობა. საბოლოო ჯამში ჩვენ ტექსტის მიხედვით ამას ვერ გებულობთ, რადგან ტექსტი იერემიას წიგნი და ზოგადად ძველი აღთქმის წიგნებში არსად არის ეს ნაუწყები, მაგრამ საბოლოო ჯამში ისევ თანატომელებმა, ესე იგი საკუთარმა სისხლმა და ხორცმა წინასწარმეტყველისა, იგი ჩაქოლა აი ამ გამალებული მხილებების გამო და შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ წინასწარმეტყველი იერემია მოწამეობრივად აღესრულა და აღნიშნეთ, რომ ეს ხდება ეგვიპტეში. ამის შემდგომ უკვე, ესე იგი იერემიას გარდაცვალების მერე, 51-ე თავი მისი წიგნისა სრულდება და ბოლო ნაწილი, ანუ 52-ე თავი, როგორც ამას განმარტებლები ვარაუდობენ, ბაროკის მიერ არის დაწერილი. ეხლა რაც შეეხება ამ 52-ე თავს, 52-ე თავში შეჯამებულია მთელი ის მოვლენები, რაც წინარე თავებში იყო გადმოცემული, ესე იგი 51-ე თავში რაც იყო ნაუწყები, აი ამას აჯამებს მოცემულ ვითარებაში ბაროკი, იერემიას მოწაფე, წინასწარმეტყველი ბაროკი, ასე იწოდება იგი, და შეჯამების მიზეზი გახლავთ ის, რომ ბაროკმა წარმოადგინა უצება იმის თაობაზე, თუ როგორ ახსრულდა იერემიას მიერ წარმოთქმული ყველა წინასწარმეტყველება. და ერთი დეტალი, ამით აბოლოვებს ბაროკი იერემიას წიგს, ესე იგი 52-ე თავის ბოლო მუხლები შემდგომს გვაუწყებს, თუ როგორ გაათავისუფლა ნაბუქოდონოსორის შემდგომ მოსულმა მისმა შვილმა, ესე იგი ბაბილონის იმპერიის ახალმა მმართველმა, საპყრობილეში მყოფი იუაკიმეს ვაჟი იექონია, იგი წლების მანძილზე დაპატიმრებულიყავდა ნაბუქოდონოსორს. ჩვენ შევახსენებთ ტელემაყურებელს, რომ 597 წელს ნაბუქოდონოსორმა სწორედ მეფე იექონია გადაასახლა იძულების წესით და მასთან ერთად 10,000 ებრაელი. აი სწორედ ეს მეფე იექონია წლების მანძილზე ტყვეობაში იმყოფებოდა და საპყრობილეში ყავდათ ბაბილონში, დედაქალაქში. მას ათავისუფლებს ბაბილონელი ახალი მეფე ვაჟი ნაბუქოდონოსორისა და ის მარჯვენით დაისვა ტრაპეზობისას, რაც უდიდესი პატივის განკუთვნას ნიშნავდა იექონიას მიმართ. ახლა იექონიაზე ხაზგასმა ბაროკის მხრიდან და იერემიას წინასწარმეტყველების ამ დასასრულ ნაწილში ეს შეგნებულად კეთდება, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ თუ ვნახავთ მათეს სახარებას, გენეალოგიას, ესე იგი თუ როგორ არის წარმოდგენილი წარმომავლობა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელისა, მართალიოსებისა, ხაზი გადის სწორედ ჩვენ მიერ ხსენებულ იექონიაზე. იექონია მისი მამა იუაკიმი ანახსენები და მიზანდასახულობა ბაროკისა გახლავთ სწორედ ის, რომ მან აი გენეალოგიური შტოს, ესე იგი მესიანური გენეალოგიური შტოს წარმომადგენლის თაობაზე დეტალური ცნობები მოგვითხროს და ამის თაობაზე გვაუწყოს. აი ასე იერემიას წიგნი სრულდება, ესე იგი მან წინასწარმეტყველმა საკუთარი სამშობლოს მიღმა ეგვიპტეში დალია სული და კიდევ ერთხელ ხაზგასმით შევნიშნავთ, რომ კვლავ საკუთარი თანატომელებისგან იქნა მოკვდინებული, ისევე როგორც თავის დროზე წინასწარმეტყველი ესაია, რომელიც ასევე მეფის ბრძანებით, ესე იგი საკუთარი მეფის ბრძანებით გადახერხეს, როგორც ამას საეკლესიო გარდამოცემა გვაუწყებს, და იერემიას წიგნის 52-ე თავი ამით დასრულებულია. რაც შეეხება კიდევ ერთ უწყებას, რადგან ჩვენ უკვე იერემიას თაობაზე ბოლოში გავედით წიგნის განხილვა, გსურს რომ ერთი მის მიერ გაჟღერებული სწავლების გარეშე არ დავტოვო ტელემაყურებელი, ეს სწავლება იერემიას წიგნის 17-ე თავშია გადმოცემული, ეს გახლავთ მეხუთე მერვე მუხლები 17-ე თავისა და ჩვენ ამოვიკითხავთ შესაბამის მუხლებს, ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებო წინასწარმეტყველი ასეთ სიტყვებს ამბობს: ესრეთი ტყვის უფალი, წყეულიყავ კაცი, რომელსაც სასოება აქვს კაცისა მიმართ და განიმტკიცოს ხორცი მკლავისათვის ისაი და უფლისაგან განდგეს გული მისი და იყოს ვითარ
ველური გრიკი უდაბნოსა შინა, რომელი არ აიხილავს, ოდეს მოვიდენ კეთილნი და დაეშენოს ალდაცა ქვეყანასა, უდაბნოსა ქვეყანასა შინა მარილიანსა, რომელი არა დაიმკვიდრების. ესე იგი, რას გვაუწყებს წინასწარმეტყველი? რატომ მოვნიშნე ჩვენ აღნიშნული მუხლი და რატომ გსურს მის თაობაზე მოუთხრო ჩვენს ტელემაყურებელს? წინასწარმეტყველი ბრძანებს, რომ წყეულია ყოველი ადამიანი, ვინც კაცია დანდობილი. ესე იგი, რაზეა ხაზგასმა წინასწარმეტყველის მხრიდან რის თაობაზე გვამცნობს იგი? თუ კი ადამიანი ნაცვლად ღმერთისა ნებისმიერ ვინმეზე, ნებისმიერ რამეზე საკუთარ სასოებას დააფუძნებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ის წყევლის ქვეშ ექცევა, რადგან ერთადერთი უტყუ არის, ერთადერთი ჭეშმარიტი შემწე, ეს გახლავთ, უფალი, შემოქმედი ცისა და ქვეყანისა, დამბადებელი ყოველი კაცისა, და წინასწარმეტყველი ცდილობს, რომ ამ სიტყვებით შეაგონოს კაცობრიობა, შეაგონოს კონკრეტული პიროვნება, თუ ვის უნდა სასოებდეს ადამიანი და ვის მიმართ უნდა ქონდეს მას იმედი. და აქვე იგი აგრძელებს უწყებას, აი მე ჩვენგან ამოკითხულს, ესე იგი, თუ კი პირველ შემთხვევაში ის, ვინც ადამიანზეა დანდობილი წყევლაში, წყევლის ქვეშ ექცევა, მოვლენები ასე გრძელდება. და კურთხეულ არს კაცი, რომელი ესვიდა უფლისა მიმართ, და იყოს უფალი სასომისა, და იყოს ვითარცა ხე ნოყიერი წყალსა ზედა, და ნოტიასა ზედა განიხვნეს ძირნი მისნი, და არა შეშინდეს, ოდეს მოვიდეს სიცხე, და იყოს მის შორის მორჩები სერტყოვანი, წელიწადსა უწიმოებისას არა შეშინდეს და არა მოაკლოს ყოფად ნაყოფი. თუ კი პირველ შემთხვევაში ადამიანი, რომელიც კაცია დანდობილი წყევლის ქვეშ ექცევა, მოცემულ ვითარებაში ის, ვინც უფალზეა დაიმედებული, ყველანაირ კურთხევას განუკუთნებს საკუთარ თავს, რა თქმა უნდა, უფლისაგან ბოძებით. აი სწორედ ამას ამბობს წინასწარმეტყველი იერემია და ორიედო სიტყვით გსურდა, რომ აღნიშნულ საკითხსაც შევხებობდით. რაც შეეხება კიდევ ერთ მოვლენას, ჩვენ თავის დროზე, როდესაც ზოგად ნაწილს განვიხილავდით, იერემიას წიგნის თაობაზე ზოგადად საუბრობდით, ვთქვით, რომ 52 თავი პირობითად ორ ნაწილად იყოფა. ეს გახლავთ წინასწარმეტყველება იუდეველთა 70-წლიანი ტყვეობის შესახებ და მეორე ნაწილი იერემიას წიგნისა, სადაც ნაუწყებია სამშობლოში დაბრუნების თაობაზე. მაგრამ ამჯერად გსურს ორიოდე სიტყვით აღნიშნოთ, თუ რას გულისხმობდა იერემია 70-წლიან ტყვეობაში, თუ როდის იწყება ეს ვადა, ეს თარიღი, ესე იგი ტყვეობისა, და როდის აღსრულდება იგი, როდის დასრულდება იგი. საეკლესიო განმარტებებში ჩვენ ძირითადად გვხვდება ორი სახის კომენტარი აი ამ მოვლენისა, ესე იგი 70 წლის დასაწყისისა და დასასრულისა. პირველი განმარტების თანახმად, იერემიას მიერ გაჟღერებული სიტყვები, რომ ებრაელები 70 წელს გაატარებდნენ ბაბილონურ ტყვეობაში, უკავშირდება 605 წელს, რადგან ნაბუქოდონოსორმა იუდეველი იუდაური მოსახლეობის ნაწილი, მცირეოდენი ნაწილი, მაგრამ მაინც გარკვეული რაოდენობა ხალხის სწორედ ამ დროს გადაასახლა პირველად ბაბილონში, და ნაწილი განმარტებლებისა საუბრობს იმის თაობაზე, რომ აი დასაწყისი იერემიას მიერ ხსენებული 70 წლისა 605 წელია. რაც შეეხება დასასრულს, ჩვენ ვიცით ისტორია როგორ ვითარდებოდა. 538 წელს გაიცემა ბრძანება მეფე კიროსისგან, რომ ებრაელები სამშობლოში დაბრუნდნენ, და ამავე წელს რამდენიმე ათასი ებრაელი კვლავ უბრუნდება საკუთარ ქვეყანას. შესაბამისად, თუ კი ჩვენ გადავთვლით აი ამ ორ თარიღ შორის არსებულ წლების რაოდენობას, ესე იგი 605-დან 538-ამდე, ვღებულობთ 67 წელს ჯამში. აი ეს განმარტებლები მიუთითებენ, რომ მოცემულ ვითარებაში იერემიასგან წლების რაოდენობა დამრგვალებულია და იუდეველმა ერმა პირველი გადასახლებიდან მოყოლებული, 605 წლიდან მოყოლებული, 538-ის ჩათვლით ტყვეობაში 67 წელი გაატარა, და აი ამ სახით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ტყვეობა 70 წელს გაგრძელდა. რაც შეეხება მეორე ნაწილს განმარტებლებისა, ისინი მიუთითებენ, რომ 70 წლიანი ტყვეობა სხვანაირად უნდა განიმარტოს, და ათვლის წერტილად 586 წელს წარმოგვიდგენენ იმ წელს, როდესაც იერუსალიმი დაიპყრო ნაბუქოდონოსორმა, როდესაც მან მიწასთან გაასწორა სამეფო სასახლე თუ ტაძარი, და კონკრეტულად ტაძრის დაქცევის წელს წელს წარმოგვიდგენენ დასაწყისად 70 წლიანი ტყვეობისა. ესე იგი, კიდევ ერთხელ მოვიგონებთ, რომ აღნიშნული მოვლენა 586 წელს აღსრულდა. რაც შეეხება დასასრულ 70 წლისა, ისინი უკავშირებენ 516 წელს, და ვინაიდან სწორედ ამ წელს, ჩვენ მიახსენებულ წელს, 516 წელს, სამშობლოში დაბრუნებულმა ებრაელებმა დაასრულებს დაქცეული ტაძრის აღშენება, ესე იგი მათ კვლავ აღადგინეს იერუსალიმში ტაძარი, და ჩვენ თუ გამოვთვლით შუალედურ წლებს 586-დან 516-ამდე, ძალიან მარტივად ვნახავთ, რომ სწორედ 70 წელი გადის
პირველი ტაძრის დაქცევიდან, ესე იგი სოლომონისეული ტაძრის დაქცევიდან იმ პერიოდამდე, როდესაც ზორუბაბელის ხელმძღვანელობით ჩამოსულმა ებრაელებმა კვლავ აღდგინეს ახალი ტაძარი, რომელსაც პირობითად მეორე ტაძარი ეწოდება და ის ნაწილი კომენტარ განმარტებლებისა, ეგზეგეტებისა სწორედ ამაზე მიუთითებს, რომ 70 წელი ეს არის ტაძრის დაქცევიდან ტაძრის აღდგენამდე და სწორედ ამ სახით უნდა იყოს გაგებული. დღევანდელ ჩვენ გადაცემას ამით დავასრულებთ. დაგემშვიდობებით და შემდგომში კვლავ განვაგრძობთ საუბარს ძველი აღთქმის საწინასწარმეტყველო წიგნებზე.